Ეს მნიშვნელოვანი დღე არის ჩვენი მოქალაქეებისათვის, კიდევ ერთი ინფრასტრუქტურული პროექტი კეთილმოწყობის განხორციელდა, პარკი კეთილმოეწყო. ეს პროექტი დასრულდა, თუმცა მომავალი წლისათვის გათვალისწინებული არის მეორე მხარეს ასევე პარკის კეთილმოწყობა. დღეს ოფიციალურად საზეიმოდ გავხსენით ხობის ცენტრალური პარკი, რომლის ღირებულება დაჯდა 1 მილიონი ლარი. ეს იყო რეგიონში განსახოსებელი პროექტებიდან დაფინანსებული, ასევე ადგილობრივი ბიუჯეტიდან. ეს იყო ჩვენი მოსახლეობისთვის დაპირება. დღეს ყავს ძალიან ბევრი სტუმრები, როგორც ხობის მუნიციპალიტეტიდან, ისე სხვადასხვა მუნიციპალიტეტიდან და ულოცავ ხობელებს და საერთო ჩვენს რეგიონ ამ ლამაზი პარკის გახსნას. წლების განმავლობაში ხობის მუნიციპალიტეტში მცხოვრებ ახალგაზრდებს არ გააჩნდათ ელემენტარული დასასვენებელი ადგილი. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, დღეს მოხარულები ვართ, რომ ეს ადგილი უკვე არსებობს, სადაც ახალგაზრდებს შეუძლიათ მოვიდნენ, დაისვენონ, წიგნი წაიკითხონ, ასევე ჩაერთონ სხვადასხვა სპორტულ აქტივობებში. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ეს პარკი არის ადაპტირებული, ის არის მორგებული როგორც ეტვის მოსარგებლეებისათვის, ასევე უსინათლეებისათვის.